Ლაზარე გრიგორიადისის სასამართლოს განაჩენის გამოცხადების შემდეგ ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს აქვთ მოლოდინი, რომ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მას შეიწყალებს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ცხრაწლიანი სასჯელი იმის მკაფიო გამოხატულებაა, რომ საქმე პოლიტიკური შინაარსისაა. მათი შეფასებით, ლაზარესთვის გამოტანილი განაჩენი არის ხელისუფლების გზავნილი, რათა დააშინოს ახალგაზრდები და ხელი შეუშალოს მათ რუსული კანონის გაპროტესტებაში. ლაზარე გრიგორიადისის განაჩენი არის სამაგალითო დასჯა იმ ახალგაზრდების, რომლებმაც ჩარშან გააპროტესტეს რუსული კანონმდებლობა და სამაგალითო ჩვენება იმის, რომ ნებისმიერ ახალგაზრდას, რომელიც გამოვა რუსული კანონის გასაპროტესტებლად, ხელისუფლება შეიძლება იგივენაირად მოექცეს, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცნობ ყველა იმ მტკიცებულებას, რომელიც იყო მის წინააღმდეგ. ეს მტკიცებულებები, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი, უფრო მეტიც საფუძველმოკლებულია იმისთვის, რომ ადამიანს, ახალგაზრდას, 21 წლის ახალგაზრდას მიესაჯოს 9 წელი. ეს 9 წელი ძალიან ცინიკურია გულწრფელად რომ გითხრათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, მიუხედავად დაშინებისა, რეპრესიისა, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქვეყანაში სასამართლო არ არსებობს, რომელიც რეალურად ჩვენი უფლებების, ადამიანის უფლებების, საკუთრების დაცვას მოემსახურება, სამწუხაროდ ხდება ესეთი რეპრესიული მიდგომა, მაგრამ ამის მიუხედავად მე არ მგონია, რომ ვინმე დააშინონ, ან ვინმე შეაშინონ. რაც შეეხება შეწყალების საკითხს, შეწყალებაზე მე დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოს პრეზიდენტი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. თავისუფლება ლაზარეს, ჩვენ ველოდებით შეწყალებას. ამ ქვეყანაში გასაგებია, რომ ყავს ხელისუფლება, რომელსაც ექვემდებარება სასამართლო და ორივე ერთად ექვემდებარება რუსეთის მითითებებს, მაგრამ არ იქნება, არ გახდება ეს ქვეყანა რუსეთი და არ მოხდება ამ ქვეყანაში რუსული ხელისუფლების ნება არ გატარდება. თავისუფლება ლაზარეს, თავისუფლება ქართულ სასამართლოს. მართველი გუნდის წევრები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ლაზარე შეიწყალოს. მათი თქმით, თუ ზურაბიშვილი ამ ნაბიჯს გადადგამს, ეს მისთვის მძიმე პოლიტიკური შედეგის მომტანი იქნება. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ მოლოტოვის კოქტეილების სახალისება დაუშვებელია და კანონ დარღვევისთვის პასუხი ყველამ უნდა აგოს. როგორ შეიძლება მოლოტოვის კოქტეილის სროლა წახალისდეს ხალხო? აი ეს რა გზავნილია ჩვენი საზოგადოების წინაშე, რომ საზოგადოებას თვალში ნაცარს ვაყრით და პირდაპირ ვეუბნებით, რომ მოლოტოვის კოქტეილი შეგიძლიათ ესროლოთ პოლიციელს, მეხანძრეს, ნებისმიერ პირს, რომელიც წესრიგს იცავს. თუ ამის წახალისება სურს პრეზიდენტად წოდებულ თანამდებობის პირს, რა თქმა უნდა, ის იქნება ამ კამპანიის ავანგარდში და ის გადადგამს ამ ნაბიჯს. ამას ექნება ასევე შესაბამისი კვეთრი რეაქცია და უნდა იცოდეს მანაც და სხვებმაც, რომ მოლოტოვის კოქტეილების წახალისება პოლიტიკური დანაშაულია და ეს არის დაუშვებელი. ყველამ პასუხი უნდა აგოს კანონის ფარგლებში, კანონის სრული დაცვით და კანონის დამრღვევის დახსნა დანაშაულის ჩადენისთვის. ეს არის ძალიან მძიმე ქმედება, რომელზეც ყველა შესაბამისი პირი არის პასუხისგებელი. ეწოდება ყველა, რომელსაც მიუჯიან რამეს, მაგრამ თვითონ პოლიტიკურ ჭრილში რო გადმოვიტანოთ, ეს თემა ძალიან აშკარაა, რა გვიდევს ზედაპირზე საზოგადოებამ, საიდან უნდა გააკეთოს თავისი დაშკვნა. მათ, ვისაც მიაჩნია, რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, როდესაც ცოცხალ ადამიანს გინდა პოლიციერს ნებისმიერ გარემოებაში წვავ და სიკვდილს უპირებ, და მეორენი, რომლებიც ამბობენ, რომ ასეთი სახის დაპირისპირება ჩვენი ქვეყნისათვის დამანგრეველი იქნება, მეთომეტეს ადამიანის სისხლი თუ დაიღვარა და სიცოცხლე შეეწირა. აი ეს არის განსხვავება იმ პოზიციებს შორის, რომელიც აი ამ პოლიტიკურ სპექტრში გაგვაჩნდა. და ტრენდი არის ესეთი, რომ ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტა ცეცხლი წაუკიდოს და მოკლას მეორე ადამიანი, არის გარკვეული ეროვნულ გმირად შერაცხული გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფში, და ამ პოლიტიკურ ჯგუფში ემყოფება სალომე ზურაბიშვილი, და ძალიან ცუდი იქნება მისთვის პოლიტიკურად, რომ აი ამ შეწყალებას, ასეთ შეწყალებას ხელი მოაწეროს.